ვაგრძელებთ ტრანსლირებას, მცირედი ტექნიკური ხარვეზი იყო. და ჩვენ გავაგრძელებთ კითხვების დასმას უკაცრავად მაყურებლებთან. ბატონგია, ჩვენ საუბრობდით აი რუსთავი ორზე და შავპიარზე, თქვენი მისამართით, აი მოკლედ რომ ვთქვათ, რაში გამოიხატება ვთქვათ ეს თქვენ დამი, რაში გამოიხატება ამასთან დაკავშირებით. მე იმი დავიწყებ, რომ რუსთავი ორი არის თვითონ აღიარებული, რაც აქვს ხარე. ხარე არის მიშას გვერდზე დგანა, მიშო სააკაშვილი და მიშადამ ერთად ვერძოვდით ვერაფერს, იმიტომ რომ მიშას დროს თუ თქვენ თანამდებობა რაიმე პოზიცია თუ ქონდათ, რაღაცა თითქოს იყო ხმები ქსელებში დაიწერა, რომ თქვენ იმ დროს რაღაც სატყეოში თუ სადღაც აი მსგავს რაღაცა ესეთი თუ სიცრუეა შეგიძლიათ აქვე გააკეთოთ. არ ყოფილა. ვინ მიიღებდა? სადაც ვიყავ პირველ არხზე, კუბანეიშვილი იყო, ლევანი იყო, მე მგონი დირექტორი მაგ დროს. იმას გამოაგდებინეთ აი ინციდენტის გულისთვის, მე რო ჩა არა იქამდე თქვა 2004 წლებში თქვა არა შემოგდო არა არა ესე იგი ეს გავრცელებული ხო ერთი მომენტი რომ მოვიდა ოცნება მაშინ ვიყავი სატყეოში პიარი რა აა ხო აი ესე იგი ხო ერთი 6 თო ვიყავი გიორგობიანი იყო მაშინ ისა კარგით, გადავიდეთ ახლა მთავარ თემაზე ბატონგია უმცირესობებზე რო თქვათ, ანუ ეს დღეს თქვენ გამოსვლა რაღაცნაირად პოლიტიკური განაცხადიც ხომ არ არის რომ აი თქვენ ტრადიციულმა ქართულმა ძალებმა და თქვენ როგორც ამ ძალების განსახიერება ერთი კაცის სახეში თქვათ და სახელს და გვარში გამოიმარჯვეთ და გამოიარეთ და არ გაატარეთ ისინი აქ თქვათ არა მოდით ესე ხო აბა ი დაპირ ვიტყვი რომ თუ არ იმ საზოგადოებამ არ გააღიზიანა LGBT-ს თემა აქეთა მხარე ხო? ჯერ ესეთი თვითონ უკვე რაღაცა იდენტობამ გამოაცხადა ეს რომ ჩვენ არ მივდივართ და ამ დროს როგორ ახ პასუხისგებლობა მოიხსნა შემოგეული ამათმა ამ საზოგადოებამ და რაღაცა ჯგუფები მიდიან, ანუ თვითონ აპირებენ დღეს თუ იცით შეკრებას. სად აი საჩეი თქვენ თუ აპირებთ მათთან მისვლას ახლოს აი ეს გასაუბრებას. როგორ არა ჩვენ უნდა მივიდეთ. შეიძლება რომ წამოყვეთ. როგორ არა ჩვენ წინააღმდეგი ვართ, მაგი უნდა უთხრათ მაგათ რომ ჩვენ თუმცა უმცირესობებმა დაიხიეს უკან გარკვეულწილად და თქვენი აზრით ისინი წავიდნენ თუ არა ხელისუფლებასთან კომპრომისზე. მე მას დავინახე ერთადერთი რაღაცა რა. გონიერება დავინახე იმაში რომ ხდებიან ამ ძალით შეტენვა ამ ქართულ საქართველოს ამ უმცირესობებს არ შეიძლება და თუ დადგა ეგ დრო და ღმერთმა არ დააყენოს ეგ დრო ბავშვი მაში შეუძლია თილაპარაკოთ დღეს დღეობით საქართველოში არ დგას ეს საკითხი და უმეტესობას არ უნდა ამLGBT თემის პიარი და ისხოვოთ ბავო თავისთვის კაცისული ხელსარახი ეს საქართველოს ერთ-ერთი ნომერი პირველი გამოწვევა ერთ-ერთი ნომერი პირველი დღესდღეობით უმცირესობების თემა თუ ნარკოპოლიტიკა მთავარი აი თქვენი შეფასებით რომელი ამ ორში ვთქვათ თუ სხვა პრიორიტეტებია შეგვიძლია სხვა მიმართულებითაც გავაკეთოთ აქცენტები ტრამპის მოსვლა ამერიკის პრეზიდენტა ხერხემალში გადატეხა ის პოლიტიკა ლიბერალური რომელიც მიდის მაგრამ გადატეხვა იმას ანუ ტრამპი თქვენი თანამოაზრეა ამხრივ ამერიკაში ჩვენ ვართ ტრამპის თანამოაზრეები და კი ბატონო იმიტომ რომ პირდაპირ გალაშქრებული არის ამის და ჩვეულებრივი ტრადიციული ოჯახის მატარებელი ადამიანი არის ანუ ქალი რომ მეუღლეა და შვილები რომ უნდა ყავდეს ესე უყურებს ეს ადამიანი საზოგადოდ ამერიკის დიდი ნაწილიც ესე უყურებს, ხო? საბჭოთა კავშირის დროს თუ არსებობდნენ უმცირესობები და რა ფორმით იყვნენ წარმოქმნილი? მე მაგით თუ ქონდათ შეხება, თორემ რომ არსებობდნენ პრინციპში, აი თქვენს ირგვლივ თუ არსებობდნენ, უფრო ამ კონტექსში მინდოდა. ჩემს ირგვლივ ესე არა, მაგრამ ქალაქში ცხოვრობ, ვიღაცა ვიცოდი რომ ამობაში იყო ზოგი. ცევდნენ დადევდნენ თუ გახსოვთ რომ ანუ ყვილია ეგა. თუ ვინმე ისეთი მოძალადე იყო, როგორც არ იყო შეიძლება ვინმე მოძალადე არ იყო და არ მიახტებოდა ძალით ვიღაცას, კაცისშვილი ხმის განცემი არისო იმაზე რა. ჩვეულებრივად ცხოვრობდნენ ისინი თავისი ცხოვრობით ცხოვრობდნენ რა. ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი არ იყო, მაგრამ ამ ადამიანებს ჰქონდათ თავისუფლება აბსოლუტური. აბსოლუტური თავისუფლება თავის ქმედებაში. ეხლა თქვენ სადმე გაგიგიათ რომ ვახტანგ ჭაბუკიანისთვის უნდა შეურაცხყოფა მიეწერეთ, ხო? შევიცვალოთ ლოკაცია, ვიმოძრავოთ ერთ ადგილზე რომ არ გავჩერდეთ. გასაგებია, არ გვინდა მაინც კონკრეტული. მოდით ესე გავაკეთოთ, ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი და ეხა მივიდეთ დღევანდელ დღეზე, ანუ. მივიდეთ დღეს თუ არის მოსალოდნელი ესკალაცია
ვითარების დაძაბვა ბატონო გია და რაიმე ინციდენტი თქვენი ჯერ კიდევ საღამო არ არის და ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად საინციდენტოდ არ მიდივართ, იმიტომ რომ ვიცით რომ ცირე ჯგუფები იყრიბებიან იდენტობის განცხადებიდან გამომდინარე, ვიღაცას თავისი აზრი აქვს და თავისი აი რაღაც გამოხატულების ფორმა. კი ბატონო, მაგრამ ჩვენც საჩხუბრად და სადავიდარებოდ არ მიდიოთ, იმიტომ რომ ჩვენ მივიდეთ და უცნათ რომ ჩვენ ვერ ვნივართ და თქვენი აზრი თუ გაქვს, წადით და სადაც გინდა ქალაქის ცენტრში და იმას პროპაგანდას მოეწევით ამისის რა, წავიდნენ და გააკეთონ ნებისმიერ სხვა ადგილას. ბატონო გია, რასთან ასოცირდება რა განცდას იწვევს თქვენში სიტყვა ჰომოფობი და თქვენ თუ მიაკუთვნებთ ამ ტიპის ჯგუფს საკუთარ თავს? ჰომოფობს ეხლა რასაც ესენი ეძახიან, დიდი სიამოვნები დარჩები ჰომოფობად რა. რატო აბა? იმიტომ რომ ესენი ეძახიან ადამიანებს, ვინც ებრძოლება LGBT-ს თემს კონკრეტულ კონტექსტში იმაშებია რა, გამოხატავენ რომ თავისუფლების გამოხატვის უფლებას არ აძლევ ჰომოფობს, იმას არ აძლევ თავისუფლების გამოხატვის უფლებას. მე უფრო LGBT-ს ჰომოფობი თუ მაგ კუთხით მეძახიან მე, ხო? თავისუფლების აი თავისუფლების მეტროსკენ დავიძრეთ თავისუფლებაზე საუბრისას. თავისუფლად გამოხატონ რაც უნდა. კიდე ერთხელ ვიძახიან. სხეული მათია, რაც როგორც უნდა თავის ხოლს ისე განაგებენ ესე. მე ვერ ჩავერევი მაგ ურთიერთობაში და მათი გემოვნებაში. ან ცხოვრების წესში. მე შემიძლია თქვა რომ მამაღლა პროპაგანდას მოეწევთ ჩემო ძირფასზე. ბატონო გია, ეხლა პროპაგანდა საზოგადოდ ხელისუფას უნდა უწოდოს. დასჯადი უნდა ეს პროპაგანდა, რომელიც მიუღებელია და შემდეგ უკვე ხელისუფლება გახდება ახალი ბრალდებების თქვათ დარტყმის ქვეშ, რომ ირანიზაცია ხდება და ამ შემდეგ და ეს დასალური ფასეულობებისთვის გასაგებია, რომ ადამიანის უფლების შეზღუდვა ითვლება. რაც გინდა დავარქვათ ჩემო გაზა, რაც გინდა დავარქვათ მაგას ჩვენ, ფაქტი ერთია რომ გინდა მაგარი რამე გავაკეთო? აბა, აი ესეთი რაღაცა შევთავაზოთ ხელისუფას, რომ თვითონაც მშრალი ამოვიდეს ამ წყლიდან. შევთავაზოთ ევრონიუს ჯის რეფერენდუმი ჩატარდეს, რომ პროპაგანდა უნდა იყოს თუ არა. მე მგონი ასეთი რამე კაცობრიობის ისტორიაში არც ყოფილა, რომ სახელმწიფო დონეზე რეფერენდუმი. უნდა გაერკვი არა შენ რა და როგორ არის. ხოდა სახალისოც იქნება ეს რეფერენდუმი, ხო? ალბათ რაღაცა. ხო, გაერკვა და რა რაოდენობა არის LGBT-ს მომხრეს? კი ბატონო. წერი აქ სამუშაოებია, არ ვიცი კაცში ჩანს თუ არა და მოუტრიალდებით უკან რაღაცა ესეთი. ბატონო გია, ნახევარი საათის წინ დააკავეს ახალგაზრდა, რომელიც აი ნინო ქავთარაძესთან წერდი ინტერვიუს და მე არ მერჩოდა უბრალოდ გამოთქვა რადიკალურად აზრი, რომ ისინი ვერ გაიჯეჯილებენ აქ იგულისხმა უმცირესობები, დააკავა პოლიცია. მე კომენტარს თუ გააკეთებთ ამასთან დაკავშირებით ახალგაზრდა, რომელსაც მე არ ვიცნობდი, არც ნინო არ იცნობდა პირადად. აი ამ ინციდენტიდან დაკავებული ნახე თეთრ დღეს დააკავეს თეთრის მაურის პერიოდში ნახე თუ დააკავეს? არ ვიცი, შეიძლება დააკავეს. კონტრაქციის მონაწილეები დააკავეს მე რამდენადაც ვიცი. არა, მე გეუბნები თეთრის მაურის იმაზე რა. აი თქვენ თქვით რა ინფორმაცია გაქვთ, არ დააკავეს? რა ინფორმაცია? ანუ აკავებენ თქვენს ხარეს აი ტრადიციული ქართული ეროვნული ფასეულობების ხარდამჭერები, რასაც ქვია, ხო? და რომელ ჯგუფსაც მიაკუთვნებენ ისინი თავს? ახალგაზრდა მაწვილის შემოგვიერთ და ბატონო გიას მიესალმა მარშის მაისური, ხო? რას ნიშნავს თქვენთვის ეს მაისური? რო კარგი, კარგი. ბატონო გია, გავაგრძელოთ საუბარი, ესე იგი ნახევარი საათის წინ მოხდა ეს ინციდენტი ცნობილი და თქვენი შეფასება, ანუ შუსუს დააკავა, ის არავის არ წემდა, უბრალოდ აი ესე ფორმით გამოხატავდა და ზაფრად, ხო? რა თუნდა მაგას ლაპარაკი? თვითონ უყურებ რა, გადა როგორ არის რა. რა ხდება? ტელეფონი გაქვს, გაქვს, გაქვს. ტელეფონი გაქვს.